ის ტიპები ჭარბწონიანობისა, რომელიც საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ ჩვენი სხეულის ფორმების მიხედვით, თუ რა იწვევს ამ ყველაფერს. Და სხვათა შორის ამბობენ, ერთმა ძალიან კარგმა გოგონამ, ძალიან კარგმა კულინარმა ადრე მასწავლა, რომ ცხარე საკვებიო გვეხმარებაო დიეტაშიო და გვეხმარება უფრო სწორად წონის დაკლებაშიო. წარმოგიდგენიათ, ციწაკარო შეიძლება ეხმარებოდეს წონის დაკლებაში? თუ ეს დარბიხარო გეტრის ფილი რომ კალორიებიც იწვის პარამეურად. თუ აწარმოს. ხო, ამბობენ რომ ცხარე საკვები ალბათ ეს არ უნდა იყოს ღორის ხორცთან და ალბათ ასეთ რაღაცებთან ერთად და ალბათ მარტო ციწაკა უნდა მივირთვათ იმისთვის რომ უნდა გავხდეთ. თუმცა მე ეს ყველაფერი ესე დეტალურად ჯერ არ შემისწავლია, შემისწავლი ციწაკასაც და გასწავლით ამ ყველაფერს, მაგრამ რადგან ციწაკაზე ზოგადად სიმსუქნეზე გახდომაზე ვსაუბრობდით, მინდა გითხრათ რომ ტარდება აჯიკების ფესტივალი და აჯიკების ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი და ნუ აქტიური ვინც იღებს ამ ფესტივალში მონაწილეობას არის ვინ? ჩვენი საყვარელი შაინინა, რომელიც მინდა ახლა სტუდიაში დავპატიჟო ჩვენთან სტუმრად, მე და შაინინას არაერთხელ გვისაუბრია, ქონდა მთელი რუბრიკები ერთობლივად გახტომაზე, გასუქებაზე, დიეტაზე, მეორე დიეტაზე, ხანდი გამარჯობა. რა ვიცი, რა არ გაგუკეთებია და ისე მიხარი ახლა შაინინას რომ ხედავ ჩვენს ახალ სტუდიაში. მე ძალიან მიხარია რომ ხედავთ, იმიტომ რომ რეალურად ეს კი არის ცოტა განსხვავებული სივრცე, მაგრამ თქვენ რო გიყურებთ, ესე მგონია ისე სახში დავბრუნდი, ხო? ერთხელ ეთქო ვიდრე თემაზე გადავალ, შენი ერთ-ერთი გადაცემის დიეტა დღემდე პოპულარულია სოციალურ ქსელში და დღემდე ვოცნებობ რომ ნეტავ შაიმ შეიხედოს და პასუხი გასცესო. მომნიშნე ხოლმე და აუცილებლად გავცემ პასუხს. მართალი ხარ, ის კარგი გოგო მე ვიყავი, რომელმაც ერთხელ უკვე თქვა რომ ციწაკა ნამდვილად ეხმარება. კაიენის ციწაკა არის ყველაზე ცხარე ციწაკა, ალბათ გახსოვთ ერთ-ერთი პირველი თემა იყო ამ საწებელთან კი არა და სუნელთან დაკავშირებული. მაგრამ აი დიეტებში რო არასოდეს არ არის რეკომენდირებული პირიქით. ისე არის ცხოვრების არა, მე არ ვამბობ რომ დავუშვათ ციწაკა, აჯიკა უნდა იყოს ჩართული სადიეტო რაციონში. მე ვამბობ იმას რომ როდესაც ცხარე საკვებს იღებ, იმდენად სწრაფად მიმდინარეობს იქ მეტაბოლური პროცესები, რომ უცბად ხდება იმ გასინჯული საჭმელის და გადამუშავების მონაცემებზე. მე მგონი ეხა მე სამეგრელოში არც ერთი მსუქანია რომ დავიდე. გურიაში, იმერეთში, სამეგრელოში, დასავლეთ საქართველოში, სადაც უფრო ცხარე საკვებს მიირთმევენ, არის აი ესეთი დანწერწე და ადამიანები შენ ესე დავაკეთე ვერ ვიტყოდი რომ ახლა იმერელი კალოში შეიძლება ნუ კალენდზე მოდი მაშინ დავაკეთოთ აქცენტი და ეხა სიმსუქნეზე რომ ქონა ძირითადად რომ გაივლი იქ თამომწონე დადიან პირველი ტიპის რაც ქონა იქ ფოტოებზე აქედან ველი აქ ცოტა ესეთი თამომწონე ჭარბი წონა ნუ იცი რა არის სამეგრელოზე ხო ვერ იტყვი ამას იმიტომ რომ სამეგრელოში განსაკუთრებით იციან აჯიკის და ციწაკის ფასი ხო ისე არავინ არ ცდება ფაქტია რომ ხარეს როდესაც მივირთვა ჩვენი მეტაბოლიზმი უფრო სტრაფი არის, ამ დროს უფრო მეტი კალორია იწვის და არის შესაძლებლობა რომ ჩვენ დავიკლოთ, ხო? დავიკლოთ არა, მე არ ვუწევ რეკომენდაციას აჯიკას როგორც დაკლების საშუალებას. მაგრამ შეიძლება ნახოთ ეს ეფექტი არ მივიღოთ. შეიძლება ცოტა ხოლმე რაღაცას ვიტყვით, იმდეჯერ გამოიყენო. შაინინას აძლევს რეკომენდაციას აჯიკას როგორც გემრიელ, როგორც გემრიელ სანელებელს, რომელთან ერთადაც შეიძლება ქვამოხარშო და იშეჭამო. და რომ აბსოლუტურად ყველაფერს აკიბრიელებს. მოგიყევი ახლა ზუგდიდში აჯიკის ფესტივალი რო ტარდება. ზუგდიდში ატარებ და ორგანიზატორი ხარ და საერთოდ როგორ ფიქრობ ახლა აჯიკის ფესტივალის ჩატარება რო გინდა სად უნდა ჩაატარო? სამეგრელოში და თუ არა ზუგდიდში? ზუგდიდში. რაიგან მოგივიდა ეს იდეა? ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი იდეა, მოდი ასე ვიტყვი, ჯერ კიდე მაშინ როდესაც აკონ ახლა უკვე ამებნია ორიენტაცია სად არის? სად ვიჯექი ეს არ მახსოვს, ის ხარე იყო, ხო? როდესაც ჯერ კიდე არა, ქონდა სამზარეულო машин ай აქ რო ვიყავი სადღაც სამზარეულო იქითი ხო ჩავუყარ აი აქ ამ სტუდიაში რო ვიყავი ერთი სეტი машин ჩემი მეგობარი რომელიც წლებია ცხოვრობს ინგლისში და არის ბრიტანეთში ერთადერთი მოდი ასე ვთქვათ street food-ის წარმდგენი ქართული ნიშით ის მეუბნებოდა რომ მოდიო ნინო გავაკეთოთ street food-ი კი ქუჩის საკვები გარეკვება მოდი ასე დავარქვათ არაგვერიოს არ არაგვერიოს არ ჯანკუჩი
ხო, არა, იმიტომ რომ ეს არის არც fast food-ში, იმიტომ რომ fast food-ში და junk food-ში რეალურად გამოიყენება პროდუქტი, რომელიც არის უკვე გაყინული და იქ ან ზეთში იბრაწება, არა ჯანსაღი. მაგრამ ჩვენ საუბრობ street food-ზე, რომელიც არის მოდი ასე დავარქვათ, მობილური რესტორანი, რომელიც ქუჩაშია და შენ შეგიძლია მიხვიდე შეუკვეთო ჯანსაღი საკვები და ეს ყველაფერი მიირთვა. ეხლა აქ კი ჩანს ჰამბურგერი, მაგრამ რეალურად ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია მოვარგოთ ქართულ სამზარეულოს ეს ჯანსაღი არის ახლა რასაც ჩვენ ხედავთ. აი რასაც ხედავთ. ეს არის street food-ი, ხო, რეალურად? ეს არის ნახევრად street food-ი, მოდი ასე ვთქვათ. მიშლენი გაგიგიათ ალბათ, მიშლენის ვარსკვლავები, ხო? რეალურად ეს რიგდება მხოლოდ ძალიან ცნობილ რესტორნებზე, რომლებთანაც არის მომსახურება იგივე საკვების დონე და გემონური თვისებები ისე დონეზე აყვანილი, რომ შეიძლება ითქვას, რომ ერთი ვარსკვლავით რო გაქვს მიშლენის, უკვე ხარ ლიგაში. ხა აჯიკასთან რომ მივიდეთ, როგორ დაუკავშირდა მიშლენი აჯიკას? კი ბატონო, ვიტყვი იმას, რომ მიშლენის ვარსკვლავი 2016 და 17 წელს street food-ის, ანუ გარეკვების დახლებსაც მიენიჭათ. უკვე ეს ნიშნავს იმას, რომ საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ ჯანსაღყვებაზე. გამომდინარე იქიდან, რომ მთელი ევროპა მიირთმევს ძირითადად აზიურ საკვებს, იმიტომ რომ სწრაფად, გემრიელად და ნაყრუანებით გამოირჩევა ეს სამზარეულოები. და დაარი წარმოდგენილი ეს ასე. და იმიტომ რომ კიდევ ამ მობილური რესტორანები არის იქ აი ამ street food-ის სახით ძალიან ბევრი. ჩვენება ქართულმა გოგომ გადაწყვიტა რომ გაეტანა ქართული კერძები აჯიკით. იქ აკეთებს ქათამს აჯიკის საწებელში და მთელი ბრიტანეთის შეშლილი არის საფარა აზია. ნამდვილად. მთელი თუ ნახევარ. იცი როგორ არის, რომ დაახლოებით 2014 წლიდან არიან ესენი ბაზარზე შესულები და წელს მიიღეს მონაწილეობა 3000 კაციდან შეარჩიეს კონკურენტები და მიიღეს პირველ ფესტივალში მათთვის პირველ ფესტივალში მონაწილეობა და ნახევარ ფინალიდან გამოეთიშნა მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ძალიან დიდი წარმატება და სწორედ აი ამ დროს მოვიდა უკვე ქეთის მხრიდან შეთავაზება საქართველოს მხარეს კონკრეტულად მედამე კავშირდა და მითხრა რომ სულ ცოტა ხანში ჩვენ უნდა გამოვავლინოს street food-ის გამარჯვებული იმიტომ რომ გვაქვს შანსი სექტემბერში გერმანიის საერთაშორისო street food ფესტივალზე წარმოადგინოთ ქართული აი ეს დახლი აქედან გამომდინარე აჯიკა გახდა ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი რომელიც უნდა ვიტანოთ საერთაშორისო ნამდვილად ვიტყვი, იმიტომ რომ აჯიკა ეს არის ქართული გემოს შემადგენელი ერთ-ერთი განუყრელი ნაწილი. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი აჯიკა, ძალიან ბევრი საწებელი, რომელიც ჯერ არ არის გასული საქართველოს საზღვრებს გარეთ. აქედან გამომდინარე ჩვენი მისია არის, რომ აი ამ პირველი აჯიკის ფესტივალით, რომელიც მე ექნება ყოველწლიური, შევკრიბოთ საუკეთესო მონაწილეების მიერ წარმოადგენილი ექსპონატები, აჯიკის ტყემლის საწებელის და ჩამოთვლი მე თუ რომელი ნომინაციები გვექნება გამარჯვებული მიიღებენ მონაწილეობას, უბრალოდ გამარჯვებულებს ექნებათ საშუალება, რომ თავისი წარმოების აჯიკა ტყემალი საწებელი გამოუშვან ერთი წლის მანძილზე თავისი ფოტოთი და ჩვენ ამას გავიტანთ ექსპორტზე უცხოეთში, ხოლო street food-ის გამარჯვებული უკვე გითხარით, რომ მიიღებს გერმანიის ნომინაციაში მონაწილეობას მიიღებს მხოლოდ მეგრული აჯიკა თუ იქ იქნება გურული, სვანური, მეგრული. ჩვენ ესე არყოფთ კუთხეების მიხედვით, იმიტომ რომ შეიძლება ესე მივყვეთ, რომ აი უბნების მიხედვითაც კი დავყოთ აჯიკები იმდენ რამდენი დიასახლიც ის არსებობს, იმდენი უნიკალური რეცეპტი. ცოტა მეტი ნიახური, ცოტა მეტი ციცაკი, ხო, ძალიან ბევრი ინტერპრეტაცია. სხვათაშორის ჩვენ გვიდოდა ასეც ქვია აჯიკის ფესტივალი და ქონდა მხოლოდ აჯიკის ფესტივალი, მაგრამ სვანებმა ჩამობძახეს ზემოდან და გვითხრა, რომ სვანური მარილიცო რეალურად არისო აჯიკის ერთ-ერთი ნაირსახეობა და ამიტომ დავამატეთ ჩვენ სვანური მარილიც. სანამ არ ჩამობძახეს ვერ გაიგეთ. იცი რა, ჩვენ გვიდოდა ესე პირდაპირ გქონოდა და ნუ ვემორჩი მეც მთის წესებს და აქედან გამომდინარე წარმოგიდგეთ იმ 8 ნომინაციას, რომელიც იქნება აჯიკის ფესტივალზე. ეს იქნება მშრალი აჯიკა, ეს იქნება სვანური მარილი, წითელი აჯიკა, მწვანე აჯიკა, პომიდორის საწებელი, შენ უკვე კაც-კაც და ხო ყვილები. საოცრად მიყვარს აჯიკა. ყემალი, ინოვაციური პროდუქტი აჯიკით დამზადებული და ასევე საუკეთესო street food-ი, ასე რომ ველი აბსოლუტურად ყოველას, ვისაც აქვს სურვილი მიიღოს ამ ფესტივალში მონაწილეობა და აუცილებლად რამდენი ადამიანი მიიღო დარწმუნებული რომ ბევრს გამოდის ზუგდიდი ხო ეს იმართება ძალიან ისეთ უცნაურ პერიოდში იმიტომ რომ ჩვენ ქონდა ვალდებულება რომ წარგვედგინა სექტემბრის დასაწყისამდე ჩვენი გამარჯვებული აი ამ საერთაშორისო ორგანიზაციისთვის ჩვენ ცოტა დავაკორექტირეთ ეს თარიღები და ნუ ესე გამოგვივიდა რომ 31 აგვისტოს და 1 სექტემბერს ჩატარდება ზუგდიდი ჩაი ინოვაციური პროდუქტი აჯიკითო თქვი მაგალითად ჩვენ ტურებში რომ დავდივართ ახლა ჰერეთში დაგვაგემოვნებინეს მედანანიკოს შვინდის ტყემალი ხო ხო
რაღაცა სასწაული იყო, იქ ნიგზით იყო, ნუ დღემდე სახეობაში ხო შედის. აი ამ კუთხით რა შეიძლება რომ იყოს კი. აუცილებლად უნდა წარმოადგინონ თუ თვითონ ქმნიან განსაკუთრებულ გემრიელ საწებელს, მოდი ესე ერთ კლიენტში არა, საწებელი შესაძლებელია მოხდეს კონკურსზე. აუცილებლად მოხდება ამ კონკურსში. ჩვენ გვეყოლება ჟიური, რომელიც გამოავლეს ესე ბრმა ტესტირებით და ასევე გვეყოლება მომხმარებელიც დამხმარე ტესტებში მიიღებენ მონაწილეობას. ნუ ცოტა გასაიდუმლოებული ამბავია. გასაიდუმლოებული იყოს, მაგრამ აი შენი პირველი ცნებასთან დაკავშირებით, თუ ჟიური კონკურსის შემდეგ დაიკლებს წონაში, მაშინ მასლა ხო, და ვიც ყველაზე მეც ირბენს, მოდი ესე ვთქვა, გაჩემო. იმიტომ რომ ცოტა უნდა ამოისუნთქვა, ამდენი აჯიკის გატესტო არ არის ძალიან მარტივი საქმე. მე მოვუწოდებ ყველას. აჯიკას და აჯიკას შორის რა უნდა ჭამო, გემო არა გერიოს, ალბათ ესეც უკვე გათვლილი გაქვთ. პური გამიხარდება. შენ სულ გახარებული მინდა ჩემო ეყო. რა, ანუ ჟიურის წევრი ვერ გახდება, იმიტომ რომ პურის ჭამეთ საკმაოდ. იცი რა არის თრით პურში, შეგვიძლია პურის წარმოადგინოთ. და ესე იგი გამიხარდება. ტრადიციული სპეციალური აჯიკა პიტნი ტარხუნი და ჩვენ რაი როგორ შემიძლია ჩემნაირ ხალხს რომ მიიღონ მონაწილეობა. არა მარტო შენნაირ ხალხს, მე ვიტყვი ასე რომ ყველა შეუძლია მონაწილეობის მიღება. ოჯახის წევრებს, ოჯახიდან რამოდენიმე საცხოვრო სხვადასხვა ნომინაცია. რეგისტრაცია უნდა გავიაროთ. რეგისტრაცია უნდა გაიაროთ info@ajikafestival.com-ზე უნდა გამოგვიგზავნოთ თქვენი წერილი, რატომ გსურთ მიიღოთ მონაწილეობა აი ამ ფესტივალში. რას წარმოადგენთ და რას გააკეთებთ გამარჯვების შემთხვევაში. ეს იქნება ესე, მოდი ესე დავარქვათ. მე დარეგისტრირდებით. კერძო პირებისთვის ეს არის უფასო, ხოლო თუ დაუშვათ საწარმოები მიიღებენ მონაწილეობას ამ ფესტივალში, მაშინ მათთვის გადასახადი იქნება ძალიან ისეთი სიმბოლური შეიძლება ითქვას. და პატენტება ხო არ არის საჭირო რომ? არ არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან გაფორმდება ნოტარიულად ხელშეკრულება, რომ ჩვენ არ ვიპარავთ მათ რეცეპტს და მხოლოდ მათი ფოტო იქნება გამოყენებული დაბრენდვის დროს, როდესაც ხაზში წარმოებაში ჩაიშვება მათი აჯიკან მიერ. ჟიურის წევრებს რის მიხედვით არჩევთ? გასაიდუმლოებულია, მაგრამ რის მიხედვით არჩევთ? იცი რა არის, უნდა გქონდეთ მეგრული წარმომავლობა, ვინმე მართლა არა ხუმრობს. არა, მეგრელმა ერთი სვანური მარილი როგორ უნდა გამისინჯოს? სვანიც გვეყოლება. შენ შეგიძლია რომ დააგემოვნო? თუ საჯობია რომ მიგერდო მარილოს, უნდა იყოს არა მეგრელი, რომ უფრო კარგად გარჩეს გემო. ერთადერთი მოთხოვნა რაც იქნება, რომ 9 კილო უნდა წარმოადგინონ თავისი დამზადებული პროდუქცია, რომ მაინც ესტერება ბალანჩამოს. 9 კილო ნიგოზი დაჭდება. ნიგოზი რა დათვალა უმალ. აჯიკა ნიგზითაც კეთდება. და ნიგზითაც კეთდება. ხა შენ პროპორციებს ნუ გათქვამ ძალიან კითხო. კარგად. შეინახეს, იმიტომ რომ შეიძლება შენი ფოტოთი მე აჯიკა ვნახოთაც მე ევროპაში. და რა მარტო ევროპაში, საქართველოში. ნუ საქართველოში თავისთავად ხარდია, უბრალოდ მე და ბაზარზე გამიდეს. როდესაც საუბარი გვაქვს რაღაცა კერძზე და ამზადებენ მისი დასახელების პროდუქტს უცხოეთში, ის არ გამოხატავს არც თავის გემოს, არც თავის ხასიათს, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც საქართველოსშიც კი ვყიდულობთ ესე მაღაზიაში თავშეთ იგივე აჯიკას, არ აქვს ის გემო, რომელსაც ჩვენ სახლში ვამზადებთ, ხო? სწორედ ამიტომ გავაკეთეთ აი სახლის წარმოებულ აჯიკაზე აქცენტი და ამიტომ გამოგყავს დიასახლისები სამზარეულოდან ზუგდიდის მიმართულებით, რომ მათ აჩვენონ თუ როგორი დედოფლები არიან სახლში და როგორ შეიძლება გაფრთნენ იმპერატორები ქვეყანაში. მე მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ამის ახალ ფეისბუქს გვერდზე დავდებ, თუ კი გექნება სურვილი რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ კონკურსში აჯიკის, გაივლით რეგისტრაციას ალბათ და მერე უკვე შესაძლებელია თქვენ მოგენიჭოთ პრიზი და თქვენი ფოტოთი უკვე აჯიკა ასაწებელი გაიყიდოს როგორც საქართველოსში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც. რა თქმა უნდა, მეც მინდოდა მონაწილეობის მიღება, მაგრამ რადგანაც მე თვითონ მიკერძოებული არ ვიყავ, ამიტომ ვიჯდები სახლში და ვუყურებ როგორ დაიმდუღრავენ პირს ჩვენი ჟურნალისტები. ხო, შეგხვდები თუ იქ არ იქნები? იქ იქნები, იქ იქნები, უბრალოდ ესე კუთხეში ჩემთვის მიიღო. ორგანიზატორი ხარ შენ თუ სახლიდან უცქირი ამ ყველაფერს? იცი რა არის, თავდაბალი ჩემ სახლის კარავს დავწე მიქვე გარშემო და ჩავთვლი ის იქნება ჩემი სახლი, მოდი. ესე შაი 15-20 წლის წინ მახსოვს არა მარტო საქართველოს დახლებზე, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთაც იყიდებოდა ულამაზესი ქალბატონის წყემლები და აჯიკები მაკა ასათიანის თუ გახსოვს. კი, შემდეგი მინდა ნიკოლოზი იყოს. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე წარმატება მინდა ვუსურო ყველა იმ კონკურსსაც, ვინც გადაწყვეტს და მონაწილეობას მიიღებს კონკურსში. შაი ფესტივალია და ჩვენ თუ ხა ვერ
შევძლებთ რაღაც მონაწილეობის მიღებას, მე დაგემონებაზე, დაგემონებაზე, მე და ნიკოლოზი მაინც სწავალთ ახლა გვიყონ ან ისეთ კარგ ტურებს დადიხართ ხოლმე, რომ მე მოგიწევთ მაშინ თქვენ ჩვენთან იქ ფესტივალზე და შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და ამაზე კარგი გადაწყვეტილება აკეთოთ. შევიშაი და დახვეწილა როგორც მარკეტოლოგი ამასობაში პირდაპირ ორი საქმე ერთად გააკეთა. წარმატება. წარმატება შაინინა, ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ივლისის ბოლო 4 შაბათი და მეც უნდა დაგემშვი.